Taj bo nas lideri batoni Davičić i Nadze Gaflavčeva ni sto maj dan kup spelat. Ga u nevit da to pinda piri adamian ja da me tu kitkat me marcxenec ki aris da. Qol shatvaši me marta patis ksem da to ai so imisi ra kvia socialuri samartlianobis gulkhuroale vkhartan cherit khart. Es plusi e. Solidaroba gvaqlia kartul natsias da. Svat cheris marta minda me ge minda qelas mogitsodot vins kviqurebt ekhla. Ხვალ გამართება სოლიდარობის მარში, მსვლელობა დაიწყება რესპუბლიკის მოედნიდან 19 საათზე. Კატა, ესე იგი, ნუ მედის აქცია ფაქტიურად და გირჩევთ ყველას რომ შეუერთდეთ, ცოტანი ვარ საბოლოოჯამი მქონის 1500 თუ 2000 კაცი ვარ და პარლამენტამდე იქნება მსვლელობა და შემდგომ შეიძლება მთავარი არხის ოფისთან გადავიდნენ. ყოველ შემთხვევაში ინფორმაცია მაქვს რომ სახალხო ნამცველიც შეუერთდება ამ აქციას სავარაუდოდ. Da, vise, am tavari da ziritadi, radsari sa i ceni fundamentaluri uprebebi irgleva da solidaruloba guaklea kartveloba sa i bea kult spelat geunebit, ai dres teli dret, am macar gines i se idiotoba sa i patiostat geunebit ce le barcu da bombovde. Am telas gamoi cu telmi cu atura gaca cantora. A ver ca varcuie, ta i patiostat geunebit, ta segi ori tu sami tu si sa guac. Da, ganzi vade ba, canonit aris da, legaluri. Hori guirisi, mo vela parake, magatro, tvena hevashi, vela pers, gada vehti da, ai, da, mersum, net, ek saat, am ne generator, mușaudi da, zege, ho, na hevar saat, guitsli ne pirobe, da, isedi draconule, pirobe, više, muktava, se, ai, da, da, to arvice, ai, si, șele, barcuna, va, vode, ma, ne bi smeri, șetaf, ba, ta, mo vit, ho, ha, ce culeba, momac, odet, vetki. Da, მოგიწერთ მეთქი ხა ზონ თაის პრინციპი ივნისის ბოლომდე სულ გადავიხდი ყველაფერს მეთქი შვითომ იყო შეთანხმება არც ხელშეკრულება მაგრამ არც არაფერი ყველაზე მთავარი რა არის ის ორი დღე მომზეს ორ დღეში გადაიხადეთ ყველაფერი და ჩაგირთავთ შუქსაო მე არის ეხლა გავიგერო ქართველები არიან ამათუკან ამბობენ რომ ამ ემისია რუსების არისო ვიღაცა ბოიკო არის იქ დირექტორი პასტავნოი ყოფილა როგორც გავიგებ არა არ შეიძლება მედიასთან ესეთ საუბარი არ არის სორი ვიხდით 28 წელია თუ 29 წელია ტელევიზია არსებობს კავკასია ვიხდით ყველას აი იგივე სხვათაშორის და შეიძლება არც უნდა ამბობთ ეს გაზის ხალხი როა ვიღაცა დავითია იქ გადამახტევინეს 2500 ლარი და გადაისაო ნუ იქაც განწევადება შევთავაზე თუ დამირეკეს 12 საათზე და თუ 15 წუთში არ გადაიხდით და თოვლი იყო აქ გაგითიშოთ, გათიშეთ მეთქი, უფრო კარგად მეყოლეთ მეთქი. საერთოდ რაღაცა დრაკონული ურთიერთობები არის, მე არ ვიცი წეღა, შენს კარგად იცი, ყველა ტელევიზიას უკან პოლიტიკური, ასე თქვა, ძალები უდგან აღმერთი ზული არავინ არ მიდგას. აი თუნდაც წეღა, აი გუში ვალერი გებახიანმა რაც მოყვა, ეს ფაქტი ძალიან კარგად მახსოვს, ეს 220 და 182 გიბა ნაცბოძრავმა 2006 წელს მიიღო და ფაქტია, იცი ძალიან უცნაური. მაშინ ესე თქვა წითელი დირექტორების, ესე თქვა გახსოვთ ალბათ ორმაგი ბუღალტერი იყო და ამასთან ბრძოლის მიზნით შემოვიკეთო. არა აქვს უფლება თუ კი საბაზრო ეკონომიკა, არა აქვს უფლება შეიჭრა კერძო სტრუქტურაში და ყველაფერი მოჭრიკო. ტოტალურად ხდება ეხლა ესა და იგივე აი ამ უხლით გაასამართლეს სხვა შორის ნიკა გვარამია და არასორია, იცით აი მე ვთვლი და ეს დიდი ბოროტება, როდესაც სახელმწიფო ერევა, კერძო, ესე ვთქვათ, სექტორში და ხელებს აფათურებს ყველაფერში და ზოგს იმას კვადრატულ მეტრებს უთვლიან, ზოგს რაღაცებს და აი მიუღებელი უნდა იყოს. ჩვენ არა ვართ, აი დათო, ხო ვითომ საბაზრო ეკონომიკა, სინამდვილეში არ არის საბაზრო ეკონომიკა. მე არ ვიცი, აი დავით ნარმანიას მივმართავ აგერ, რაღაცა ცივილიზებული ურთიერთობა უნდა იყოს, იცით? Ar შეიძლება თავს გახვევდეს, რადგან მონოპოლისტია და ესე თქვა, მაგან უნდა აკრიფოს თბილისში ბული და დრაკონულ პირობებს გვიყენებს ორ დღეში ახლა. Ну არასორია რა და მე მოუწოდებ დათო ნარმანიას და საერთოდ პარლამენტის იურიდიულ რა ქვია მას ეკონომიური კომიტეტია თუ რა, მაგრამ რა არის ეს პარლამენტი? ეს პარლამენტის რაღაც უცნაური სხეულია და მე არ ვიცი, მართა შესაძლებელია დათო ყველაფერი და ბოდიში რომ ამდენს საუბრობ. ფერავი მეშლება, ეს ფაქტიურად აქ ბიზნეს კეთება შეუძლებელია საქართველოში. Არც ისეთი ბიზნესი ახლა ჩვენ არ ვართ, მცირე ბიუჯეტიანი ტელევიზია ვართ, სხვებისაგან განსხვავებით და ისიც მაოცებს დათო 82 მილიონს აზრებენ პირველ არს. რაში, აი რაში დათო. მოდი ერთად მიმოვიხილოთ რა ყოფაშიც ვართ. მოგესალმებით, მესალმები მაყურებელს.
კი, ძალიან ბევრი პრობლემა ჩამოთვალეთ, უბრალოდ ახლა დავიწყე ბოლოდან. ნარმანიასთან მიმართებაში მე ვიტყვი, რომ სემეკი სხვათაშორის ძალიან იმ ფარგლებში, რომ იმ ფარგლებში, რომელიც მათ გააჩნიათ, რა თქმა უნდა, ძალიან კარგად მუშაობენ. უბრალოდ უნდა იცოდეს ბევრმა მომხმარებელმა, რომ სემეკი მათი ინტერესების დამცველია. Აქ არის ერთი პრობლემა. Ik garkveul tsilat semex rodesats mimartav adamiani da ragatsa sasachivreb kho ari magisi berketebi ro semekma es mokmedeba mati zaladobrivi mokmedeba gaacheros magra ak ari meore momenti romesats me qoveltvis vaprotestebdi ro semex ara ak makontrolebeli upleba ramdenat itsavs khelshekulebeb shemdeg ეს ბუნებრივი მონოპოლიები. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ძალიან ბევრს ამ ტარიფებთან მიმართებაში, ამასთან მიმართებაში ათვლებიებენ სემექს, მაგრამ მერე ასრულებენ თუ არ ასრულებენ ამ ვალდებულებებს. ამას უკვე სემეკი ვეღარ უკონტროლებს. აი, რა თქმა უნდა, აი ეგ არის ყველაზე დიდი პრობლემა, რომ ჩვენ როდის აი და ამაზე არის, ეს უნდა გაასწოროს პარლამენტმა, რომ სემექს მიცეს ამის დელეგირება უნდა გაუკეთოს ამ უფლების, რომ სემეკმა მერე გადაწყვიტოს ის ტარიფი რამდენად მართებულია და არამართებული, პირობები რამდენად შესრულებულია თუ არ არის შესრულებული. აი თუ ამ უფლებებს მიუცემ ჩვენ სემექს, ანუ მას ექნება გარკვეულწილად მაკონტროლებელი უფლება იმისი, რომ როდესაც ჩვენ თელასი თავის დროზე რო შემოდიოდა და რო იძახდა ამდენ ვალდებულებას რო დებდა, რო გადაეცა ხრამხესები და იმის მაგალითად იაფად რო გადაეცა და უნდა აეშენებია 250 მეგავატი, რო არ არის აშენებული. ესეთივე მომენტები არის სხვადასხვა, აი თუნდა თბილისის თვილსრესთან დაკავშირებით, ყველაფერთან დაკავშირებით წაღებული ქონებები, მაგრამ არ შესრულებული ვალდებულებები. აი ისინი ყველაფერი ტარიფში არის ასახული, მაგრამ ვალდებულებები შესრულებული რო არ არის, არავინ ამ ტარიფს არ იმაშება. შემდეგ რო იმ ტარიფმა უნდა დაიკლოს, როდესაც ამუღება ხდება ამის კონ, ანუ ეს ყველაფერი აი თუნდაც იგივე ყველაფერ მიმართებაში და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ამასთან მიმართებაში არის ძალიან ბევრი ცვლილება გასაკეთებელი და მეტი უფლებებია სემექსზე მისაცემი. აი ეს პარლამენტმა უნდა მისცეს. ხო, რა თქმა უნდა, პარლამენტმა უნდა მისცეს, მაგრამ იქაც გახსოვთ, მოგესენებათ, რომ არიან საკმაოდ სერიოზული ლობისტები ყავთ და აქედან გამომდინარე ეს თემები არ იძლება. მაგრამ ქვეყანას გაცილებით რთული პრობლემები აქვს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის გამომავალი იმიდან, რაც პრობლემებიც არსებობს ქვეყანაში. პირველი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ახლა დღეს ჩვენ ხედავთ, რომ ყველაზე მეტად, აი რაც თქვენ დაანონსეთ, რომ არის მედიის ეგრეთ წოდებული ცვლელობა, საპროტესტო აქცია, თავისუფალ სიტყვის შეზღუდვასთან დაკავშირებით. პოლიტიკოსების ბრალეულობა რა არის ამაში, მოდით ესე ვთქვათ რა. ერთი მეორედან გამომდინარეა, ხო? როდესაც არჩევნები გაყალბდა და ოპოზიცია ამას აპროტესტებდა, მედია მას ედგა მედგრად. ძალიან და აშუქებდა და ხალხში საკმაოდ სერიოზული მუხტი იყო. შემდეგ ჩვენ ნახეთ, რომ გარკვეულწილად, როდესაც დაიჭირეს ნიკა მელია, ოპოზიციამ გააგრძელა ხელისუფლებასთან მოლაპარაკები. აი, როდესაც ეს წითელი ხაზი გადაიკვეთა, როდესაც მელია დააპატიმრეს და ოპოზიციამ არ შეწყვიტა მოლაპარაკებები და არ მოითხოვა, მე სულ მოვითხოვდი, რომ სანამ მელია არ დაუბრუნდება მოლაპარაკების მაგიდას, მანამდე შეწყვეტილი იყოს, მაგრამ ადამიანი იჯდა ციხეში, ამათმა შარმიშელთან გააფორმეს დოკუმენტი. გასულა გააყიდეს, მაშინ სულ ყველა მედიის ბევრი წარმომადგენელი იძახდა, რომ ეს სწორია და უნდა შევიდნენ პარლამენტში. აი იმ დეპუტაციით, რომლითაც შევიდნენ, თქვენ ხედავთ რას შედეგი აქვს? ერთი წელი გავიდა, რა მივიღეთ, რა ცვლილება მოხდა? ერთი გამაგებით რევოლუციური, რომ რომლის მიღწევაც არ შეიძლება და გარდა ერთს რა მოსამართლებს აერჩიო, მაგას მიძახი ბატონო დავით, პარლამენტი იყო პარალიზებული, არ უნდა შესულიყვნენ ოპოზიციას, მაშინ ჰქონდა საკმაოდ სერიოზული ბერკეტი, ხალხი ედგა გვერდში. იმის მერე ნახეთ, რამდენი ადამიანი წავიდა, 200,000-ზე მეტი კაცი გავიდა ქვეყნიდან. ანუ რო უყურებენ, რომ აქ გამოუვალი და გამოვალ ცვლილებები რო აღარ მოდის და ანუ გაყიდა ოპოზიციამ ხალხის ინტერესები საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე. აი ერთ წელიწადში ქვეყანა დაიცალა პრაქტიკულად რა. და რატომ მოხდა ეს? იმიტომ რომ ხალხმა აღარ იწამა. ეხლა ის რო შერჩათ, ანუ მელია რო ციხეში იჯდა და ამათო მოლაპარაკებები რომ მაინც გააგრძელეს, მერე სააკაშვილის ციხეში ჩასმა შერჩათ, ანუ რა გასაკვირია დღეს რო გვარამიას ჩასმა შერჩათ? ხვალ ნებისმიერ ადამიანს ჩასვა, იმიტომ რომ საპროტესტო მგელი-მგელის პრინციპი გამოგვივიდა საბოლოო ჯამში. აი წყემსებს რო ეძახის ბავშვი, რომ მგელი მოვიდა, ცნობილი იგავია, ხო? ანუ აქედან გამომდინარე, როდესაც ხალხს ეძახი და შემდეგ ხალხის ინტერესი და ეს სინამდვილეში არ დგება, აი ვღებულობ იმ პრინციპს, რაც დღესაც გვაქვს და აქედან გამომდინარე ეს არის, რომ ქვეყანაში, როდესაც ეხა
ცვლილებები არ რადიკალური საჭირო, იმიტომ რომ ესეთი დუხჭირი ცხოვრება, ნუ პრაქტიკულად უკვე როც დღეს ქვეყანაში ხდება, შეუძლებელია ამ ცხოვრების დონით ადამიანმა აქ იარსებოს, იმიტომ არის რომ დენადობა არის ამ ქვეყნიდან. იმიტომ არის რომ ხალხი გარბის აქიდან. ქვეყანაში ჩვენ უბრალოდ მარტო ციფრების манипуლირება გვაქვს და არანაირი პროგრამა. ურთულესი პერიოდია დღეს ეკონომიკა, არა მარტო საქართველოსში ხო? მსოფლიო ეკონომიკას უდგა ძალიან სერიოზული გამოწვევები და პრობლემები. ინფლაცია მსოფლიო მასშტაბით არის არნახული და კატასტროფული. Ეხლა იქიდან გამომდინარე ჩვენ ისედაც იმპორტირებული ინფლაცია გვაქვს ძირითადად, იმიტომ რომ ჩვენი სავაჭრო ბალანსი არის უარყოფითი. იქ რო ესეთი კატასტროფული პროცენტულობით იზრდება პროდუქციის ღირებულება, ეხლა ევროკავშირში საშუალო ინფლაცია წლიური არის 8.5%, ამერიკის შეერთებულ შტატებში 8.3%. ანუ გამოვიდა რომ 8%, ესეც ეხლა პრაქტიკულად თუ ავიღებთ და იქ სხვადასხვა კონკრეტული ქვეყნების მიხედვით თუ განვიხილავთ, იქ ზოგიერთი ქვეყანა, რომელთანაც ჩვენ უფრო ახლო ურთიერთობა, იქ გააცილებს, აბა მაგას ვიძახ, 75-80%-ია ინფლაციის. ანუ თუ ამ ნაწილში გადავალთ ის, რომელიც ჩვენ გვეხება, რა თქმა უნდა, ჩვენზე მოქმედებს და ეს საბოლოო ჯამში იმდენად მასშტაბურს ხდის ამ შემოსავლებს, იმიტომ რომ იქიდან შემოსული საქონლის გამბაჟება, როდესაც ხდება ამ ფასებით, მეტი დღეგე წარმოიქმნება. ანუ ის ინფლაცია ჩვენთან არ აისახება და ამიტომ ამას ჩვენ გვითვლიან ეკონომიკურ ზდაში. აი მთელი უბედურება რაშია, მაგრამ ვის შეუძლია ამის ხიდვა? როგორ შეიძლება შენ ეკონომიკა გეზდებოდეს, როდესაც 100,000 კაცი ქვეყნიდან გაგირბის შრომის უნარიანი? ანუ სამუშაო ადგილი მათ არაა, სამუშაო ადგილები შემცირებულია და რეალურად ყველაფერი აქედან გამომდინარე ჩვენ გვიხატავენ რომ თურმე ყველაფერი კარგი არის, ჩვენი მთლიანი შიდა პროდუქტი იზრდება და საბოლოო ჯამში ჩვენ ერთულ მოსახლეზე გვა ერთულ მოსახლეზე მოდით მარტივად თვილაპარაკოთ. შევარდნაძის დროსაც თუ ავიღებთ რაც იყო ოფიციალური სტატისტიკით, მაშინ ფიქსირდებოდა დაახლოებით 7-8 მილიარდი დოლარის მთლიანი შიდა პროდუქტი. მთლიანი და ვიძახთით რომ 70% ჩრდილოვანი ეკონომიკა გვაქვს. ანუ თუ აიღებ 20-22 მილიარდი დოლარის ეკონომიკა, მაშინაც არსებობდა და უბრალოდ მაშინ მოსახლეობა იყო დაახლოებით 4 მილიონი ნახევარი. როდესაც შენ ყოფდი ამას ყველაფერს, მაშინ იმ ფულის გაყოფით ხდებოდა 1500-2000 დოლარი გამოდიოდა ერთულ მოსახლეზე. თორე რეალურად იმ ფულით რო ცხოვრება არ შეიძლება და ყველამ კარგად იცოდა შავი ეკონომიკა აბალანსებდა და დღეს ოდესაც გვეუბნებიან რომ 75 მილიარდი გახდება ჩვენი ეკონომიკა, გაყავით სამზე და ისევ იმ დონეზე ვარ. ანუ 25 წლის განმავლობაში ჩვენ ვერ გავიზარდეთ რა. ანუ ცხოვრე ეხა წარმოიდგინეთ, ოდესაც ყველაფერი ამ პერიოდში სხვაგან გაძვირდა, შენი ეკონომიკა რო ვერ გაიზარდა, რამდენად მძიმე ცხოვრებაა. ამიტომ რითი დაბალანსდა ვალებით შესაბამისად, რომელიც ქვეყანაში კატასტროფულ მდგომარეობამდე არის და ზოგადად ეხა ეკონომიკის სტიმულირების სხვადასხვა მექანიზმი არსებობს, რომელსაც იყენებდნენ შეერთებულ შტატებში, იყენებდნენ სამომხმარებლო სტიმულირებას, რეგანომიკას ეგრეთ წოდებულს, როდესაც ადამიანებს აძლევდნენ სესკს და უზდიდნენ მას ყიდველობით უნარს, რომელიც აქ იყო გამო. ევროპაში ბიუჯეტი იმაშვებოდა და სოციალური პროგრამებით ხდებოდა ამ ფულის მიწოდება მოსახლეობაზე. საქართველოში ყველაფერი გამოყენებული იქნა და დღეს ჩვენ ხედავთ, რომ იმდენად დიდია ჩვენი ქვეყნის ვალი, რა თქმა უნდა, და როდესაც ის 22 მილიარდიანი ეკონომიკა იყო რეალურად ფარული, 20 მილიარდიანი, 22 მილიარდიანი, მაშინ საქართველოს ვალი ამასთან შედარებით მეოთხედიც კი არისო და პლუს ამას მოსახლეობას პრაქტიკულად ვალი არ ქონდა. ანუ პოტენციალი გაცილებით მეტი იყო. დღეს ეკონომიკა გაზრდილი არ არის, ხალხის ვალი გაზრდილია. ანუ მომსახურების ბაზა შემცირდა, ადამიანების გაღარიბება და მითუმეტეს და ერთულ მოსახლეზე შემოსავალი გაიზარდა იმის ხარჯზე, რომ ხალხი გააქციეს აქიდან. ანუ იქიდან გზავნილი ფულებით ხდება, აქ კი არ ხდება გენერირება ეკონომიკის, იქიდან გამოგზავნილი ფულებით და მივდივართ ყველაზე მნიშვნელოვან საკითხთან, რაც დღეს ჩვენს ქვეყანაში მე ვფიქრობ ერთ-ერთი გადამწყვეტი იქნება. ეს არის ეკონომიკის ყველაზე ძირითადი მასპონსორებელი, რო იტყვიან დონორი, ჩვენი ემიგრაცია, რომელიც ინახავს საქართველოს 400 მილიონი დოლარი შემოდის მაგათ. წელს კიდე უფრო მეტი შემოვა დაახლოებით, იმიტომ რომ გაიზარდა ყველგან გზავნილების პირველ სტატისტიკას, როცა უყურებდით 200 მილიონი და 220 მილიონი გამოდის თვეში დაახლოებით, ანუ იზრდება. ეხლა შეხედეთ როგორი რაღაც არის. მაგის გარდა ამ ადამიანებში არის უზარმაზარი პოტენციალი, რომელიც იდეური პოტენციალი. ანუ ეს ხალხი არა მარტო ფულს აგზავნის, იქ ახალი ინფორმაციები რო შემოდის, იმის
importirea sahtenei, sacartveloși. Ima saczaunien, anu, ragața, garco, ucela, ceru, trestana medrove, economici, ragați, națiile, zvebrauce, vitic, coine bi, knebatu, schoada schoaisini, esho, ichidan șemusulia, imati informații ulobitari, anu, isini, ruari, knenda, im samcaro, ceru, moscotile bi, vihot, imati meșue obitteba, amiscole, anu, kidia hali economici, generirebați, amis, upro helmisat domi. Beuristus magit ochteva, pentru că ce nihel este suplebaru, amas arabis gauziare, pse znateli, pentru că vizina Ioan Ișuli, bitcoin, vidromelic, danari, dacă au bulim, dar sacartul osmo sahle obistus, mașina rutke, atore, roehida, mașini, mainere, bigada, da, eri, e bia, titu, adamianis, da, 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 am adamiane, s-au însăț, ăla se diditru lui Miuțcu, s-rogor se economicul, ise informațiul, tu al s-ați risit, hmi supleba arat. Da, cam o vidă, bizina. Da, cargi, ero, ești gata. Bizina, Ioan Ișu. Valeri, ți-i give sambo, da. Vadonu, da, vin, scuen, ăla, gata, ce mași. Ce mi-ți ahi amas? Ce mi-ți ahi amas? Resursi, cu ei nici gădar cine, zolta vizahit, rogorda rana irat, gaertiane baz, ustat magastișa so, a cauri sa cartuelo, da gasuli sa cartuelo, unda gaertiano, da isini unda cu ei daude sa cartuelo politicul bete. Arzava es parlamenti. Etu cea parlamenti, cauva arzava, modi spida pire sa gata sa zulă paragot. Me mag mula parake pe bitre, se migrații scuas cu ajungu pe bitam, vamze de petiție asta, David scot chel motore bis mogroi bas, amastan da cauși de bit. Cun guac, cun își echipul leba, romelit zgunda șeftava zotru. Arcione bunda e posibil. Atunci cobachidze, arga câte. Ertu trea, bato nu David, cobachidze, razga. Tu cun cobachidze, trist esergit uapire. Chiar uva, mai știam să cartulus, mauvali, ara. Pirda pirge ule, teva. Mie la pare cop rogor unda șeftsalut. Emigrația. Milion helmut erași argro. Ertu, spara gat să suizachi. Emigrația, romel să cea cam chila caule, na finanțuri. Șevam tariam. Finanțuri, ca informațiuli. Rodesat mat nebas. Arga itualistii nevșcheli supleba. Treșco, ce ne subrod? At hipotetura tu iza hitruara. Roța dai deba. Electronul ati knebaro. Șetavaze bai kneba. Anu nebi saval de bulu unda gahte. Sarcio nebi dar așerci. Tu ai la cartul. Treș imde nat guici. Ormos da tot care care canașe saval de bulu. Imde nat guici. Treș guici sari. Treș ai la cartul. Val de buli ari sa cartul. Zgulistu sa adges cu ira. Ertquirian periodi, amito ara ertquiriani unda ipos, unda ipos ertquiriani. Ro quiris ganmelobashi, modzebni sadamiani, eha rotsa dros pataras imashebi, chavat arot, elektronuli unda ipos. Aravitari saarchevno ubnebi, imito ro saarchevno ubnebshi itsqeben, saarchevno komisiebi, manipulatsiebi, khmebis mopar, khmebis gaqaldeba. Ara, es unda ipos pirdapiri asakhuli, dges dgevandeli teknologiebi. Izleva magis sașoaleba, stugvinda gamčiruvaleba. Da, ketheben, da, ara, vadă nu David, eha, eseni, mase, arts kvetnis gaqoveba sapireben da mașin, raqnat. Mim principze gadavidet, rasats vtavazos bizina Ivanishvili, chavdet mașin tvitprinavshi, iapi tvitprinavbi da gitkhrt tsadi takidan, visats ar moqtsonto. Tu vinme amas etnakhveba, ai emigrantema, rogorc ki es ar ikneba, visats puls ugzavnian. Isini unda gaakontrolon mere, ai rogorc eseni tkhovero, shemukhaze da gamomigzavneo mere ikidan. Ai matma unda motkhovondro, tu ar shemokhazav imas rats me minda, mashin puls ar gamogigzavni. Ai mokmedeba, mashin. Dato, idi, anu arkhi amara ar gaaketeben, sarchano kodis. Ra, ekha ratas. Chven vtsadot. Matsale ertsa. Arga, itsit ra. Seskos tavsdovare, tkva ro 78000 katsi qovs dakhiravebulio. Ertsu, ertsu, tsra. Isa, magatere ma interesebs katsu vis ragal seskos tavsdomare, Irakli Kobakhidze, ak imis mag dghis tsesigi tu vapirev, tskhovrebas, mashin sardot ragal gvina politikuri partiebi. Imitoru am sistema și sana mikneba, kartuli otsneba da mtavar opozitsiur zalat, nacionalul mozdroba, araperi am kveqanashi ar sheitsuleba, katso. Me imito geonebit ro es khalkhi vinc ari dges emigratsiashi tsasuli, is natsili natsmozdroobis dros gaiksa, natsili kartuli otsnebis pirobebshi gaiksa. Ro qopiliqo mashinats eseti sashualeba, rogorc ekhla advili, kide upro adre davitslebodit. Es შეიძლება სიკეთე ყოფილიყო ვიზა ლიბერალიზაცია, მაგრამ სიკეთე კი არა, ტრაგედია იქცა ერის. ერთი მთელი ერთი მეათედი პროცენტით შემცირდით. ესეც იმას თუ დაკვირდით, რომ უცხოელების ხარჯზე ვართ კიდე დაბალანსებული, თორე სიკვდილიანობამ 15000-ით გადააჭარბა შობადობას, ესეთი რამე ამ ქვეყანაში არ მომხდარა, არასოდეს და მეორე ომის პერიოდშიც კი ესეთი კატასტროფა არ ქონია. 92-93-ში ყველაზე და თუ ახლა ეს კორონამ გააკეთა. კორონა შობადობა კორონასთან რა კავშირშია? მაგრამ და მაგანა შეამცირა. შობადობა. ჩვენ სხვა რამეს ვიძახი, როდესაც შენ
ești ciprus tău cu tine. Optimismul roțarii cu ecanesci. Zuiat cam să cumpăr dias dros. A sos da erti atasi băușu dai bada. Echla dai bada ormos da cuti atasi. Tundat car oriata sat celși. Oriata sat celși. Rode sat omis chemdeg. Adamianevs kide survili gaustat cu ecanes datgomode na patriarhul dai cu mesame băușu izvonat la. Samus da otchi atasi băușu dai bada. Anu amasna ședare bit otzi atasi dmeti. A razia la paragi. Acho Liu Samas, da, am atât migrația, ho, Gavida, Ascutiata, Siadamiani, Covelts, Cheriti Guabala, Ani, Cheri, Rialurat, Akaurens, Mogakta, Ascutiata, Siadamiani, Tore, emigrant, Ebiroșemudia, Nikina, Nutskoetidan, da, Isinia, Kausebe, Namadil, Peter Debia, Esra, Eristus, Rari, Teli, Schovrebam, Sopliu, Ibtus, Imisat, Sapensiu, Asax, Imitot, Seven, Ro, Veras, Reben, Generirebas, Taubebi, Anu, Mushaheli, Arakas, Kuekana, Sidavi, civilizebuli samparo, rato midis, moctavierebiske, nimitor, rato șeusu, arabuli samparo, rato șeusu, africuli samparo, nimitor, isini modian, ta șobadobas, isini anatsulebenda, isini ariam șomele. Anu, cuentu miudivart, maxitru, ag, mușaheli, tres, hakartoloși, mușahel, svegaripovi, adgilobrivi, armoșobisas, kahede, tupe, kahede, șau, aniane, bitgaiso, Schwada, schwada, etnicuri, grupe, biarian, brigade, biciamo sul da cartoli, agarari, cartoli, zrau, sadi da marți, mocripe, imașo, germanie, ah, soplis meurnoba, sodesat, lamare, acum, ce? Soplis meurnoba, stis, mușa, agarari, soplis, sajato, agarari, se bucură, da, slibi, apolo, biarari, atulbi, ceai spre, soplis, gaiari, soplis, gaiari, anu, rahteba, sami, tau, kombala, kalaki, gaștat, pilisi, Batumi da Kutaisi. Anu Kutaisi i gardșe murațari. Ima sițovs visat puliare acru. Gareța uides da im capikebze mușaobs. Batumi ari da ehla mogăsene bat dinamiurat. Vitarde bat da. Isi țuțho. Vis harde gacu kartuelik iarkidulo. Sik dirta țu șemosulebi ari. Anu internaționaluri kalaki hteba da. Kartuelebis ragaț națili ik șoulobs tavis gasat. Da, otchi țuțit dam. Da. Ragueșueleba. Tito premier ministra gaukete, skatsu dres, gushin, priusalshi, miprinau, da, da, kaci da ucire, scho, romeli, ceha, mistis, scho, seriosul problema, eskitua, scho, gaj, scho, șeizle, bodaro, situazie, ruciamu, prinde, boda, mașina, ara, și da, da, pirispere, bebicari, am cu ecana și ho, saertot, kartul odsneba, isati, destrucțiul, zala, șehedet, hvela premier ministra, șigni, zirsutrian, da, hvela premier ministra, ușeben, lanz gauen, da, ertaderti premier ministri, Cartul lui Otsnebis istoria și romelic, aese, cibinzure, schel, sarat, da, dar ce? Escu cu Erika Șuli, romesat, romesat, arconda, adamianuri, șehedule, bebi, conda, da, schoana era tu ureb, da, ma schoarebi se ului principe, bi arad, da, am sa șoalebas. Da, ăla se zalia, nisu era aici, da, nahet, gai se retrat cu obicina Ivani Șulma, șemeșin de oro, telefon zgamit și șau dau, anu, dar ce nisga, arabi zgan ar feria șeșinebia, dar ce nisga, nahet, rogurac de bulat la paracops. Anu, Quiricașvili, mi-i spus hipati gahta, imi trebuie Quiricașvili, Quiricașvili, interese, ah, e nebdat, țin, vidre. Ce tu gahsos, cartul bancis directorii, cum ai gahsos? Arab, ra. Eserigația, gahsos, mi-i spus. Eserigația, premier, eserigația. Da, e haru, zarcua, zarcua, zela paracom, ca obel de. Ca e sunet, ci da si milioane mai parau, isa, Quiricașvili, sadari, tu zarcua, a șui da si milioane, e gahsos. Șui da si roa milioane. Șuida, scoarame sudahi, egeti, cipri, sertot, sakartolos, istoria și arawisan musulia, taurul, vigața, mui para, eg tanha, tu mui para, da, kazarco, esco, rogurizarco, sau conizarco, ig biuget, tegegerom opares, miliarde nahevari, am zarco, vinari, da, cerili, da, razu, gula para, gebian, desro, il gamudian, da, gula para, gebian, huti milioni, sa milioni, ragața, zarali, da, da, zarali, guliruari. Tehege, pirda pir biugetiari, da zarale bun. Isro, șuida s-ru a milioni, mașin, cam o vizeră tu ili, ho? Anu cirkimuț, că s-a da mia, sara? Carcozul te se... Tu ga... Rigoleței, ho, e gamba. Ara, tu gaur, mașin, cam o vizeră, gauri, de nat, ca te bia, igăs, gai, ho, es? Anu ga zarțu, scho, zarțu, amati, izcopila. Is tanhebi, raz, cartul, eu să ne bispirobem și gașgherda.
zogadat. Zarcuis tu alsa zisit. Saertu, sakartvelos istoria shi ar qopila egeti ra da. Ra kerzo strukturis zarcvaze unda ekha. Mitumetes, qela adamianis sakmianoba kerzo strukturis pasteba mis mimart interesit, kho misi produktis momkvareblobit. Ekha, rodesats Rustavi 2 reitingit iqo pirveli televizia, rodesats sareklamo bazari, mas khonda sakmaot seriozulat atvisebuli. Miukhedavat imisa, ro sakhmtsipo iqo chartuli imetchi da is emkhmareboda imas maits verugebda da ძალიან კარგი. Ho, e ca ce mare, bada sa zuga doar mahut sa baza, sa cum au serios procentul la troga, ki ke noli teli tot hmeti, biugetis, raguia, roiz de bada, iz de bada, sa reclamu bazar, ze gahsut, ke raiz, raga si cir de bada, sa reclamu bazar, gama gebe, drași, harjave, impuls, ho, hi milioni, anu, tema rari, ot hmus da ot hi milioni, tel sa cartvelos televizie, sa martlian, roko pilico, eco podara, supala iar se bada, arari, este tau combale, bismagram, isro, im, adamiane, ma, șeknes, Rustavi 2, colectiv, ma, robel 3, tavari sari, hot zirita da birtui, ro, șeknes, se televizia, haxo, reclama mi conda, anu, Garpu uțilat, ma ureblebis raudinu baru, pavda, rab, zian ziari, la pare, gama gebiet, eha, mașin, gama disu, ist, tari televizia, roko pilico. Îi mancați, comandă sunt de aici. Aici mancați, husai. Ara, scoate benzină, comandă sunt de aici. Aici aparatura, unde e ideea da? Ucu gebaru ar conodat. Mașina am chelat zara lichne bude. Anu gamodi, șentu ragața business itzrep. Da, cotar debi, ucu si scris amartis damne șave. Har, ai egari absurd. Anu ragața gau gebaru bazia. Picio, comerțias, business, sacmiano, sacslaus, riski. An moigeb, an zag, tuiton gamodi, si uanișuli da. Mașin pirueli da sa ceri egari, ca ce izahisro. E harahan magis pulia, magazin huarari, sahipci povergebulo, și să vă amintesc, gata sahade. Roida, e zori miliardi damage, da, nahevari miliardi damage, da, ora sunt nahevar pași mokini. Rasti, știi, anu, șentu vedea că tep, as procenti an mogebas, da, roida, e zage bit gauki, din nahevar pași. Camo disu, anu, e cana și ezegi mogebas, e uzlebelia. Business, ați văzut, anu, camo disu, anu, e cana și e haroța șem, tavari investori, tavari piri, politicuri, vera herhe, mogebas, e gasulas, rodesa ceni proiecte, biza, hirut, amge bianii, da, ceavar de milia. Anu, camo disu, șen, achidan, camo din el, schoas, raga se da, biru, amge bianii, kneba. Anu, e cana și romeli investori, șem, ua, rodesa ceha, șen, da, e nahavro. Compania romelic cu pirul adgize, ima se une biro, șen, capo, trecuecana, compania, da, aziane, da, compania romelic, șenia, da, izahiruț, agevitari, da, nahivă, pași gau, idio, imis gulisara, vis pasuhiar, moi, trecueba, anu, absolutul, nonsensia, da, ici trari, sanam, cuen, idertul, izahira, emigrante, bis resursi, sanam, ari, vința runda, izahus, tres, vința, ama, situisul, ara, peri, argambua, mei, picropul, șegnebulat, achetep, samasru, emigrante, și unda, gava, guio, didi, muhti, is, adamiane, bi, oelazi, acti, urebi, aria, isini, rover, șegue, namu, samartlobas, da, politicul, halat, urebe, opoziții, sa, simito, gaic, centore, is, adamiane, bi, arceti, ar gaic, ceoda, oela, ibzoda, ac, bolumde, pasiuri adamiani, asta dar mi dis. Visați ragați și șețul unde, tavi și scovreba și izgadi, sam cu ecanida. Is mi dis, da. Anu esi o politică, am cu ecanida și cu lebe visnoparul adamiani, mi gata ulei prinda, am astir de baprzola, am istui sunda viomot, da mi-e picropro, a is inițiativa, romesat, cei emigranti ebi. Tavazoben, politicul Zaleps, mi-e picro, cola politicul Zala unde și-o verte samas, da, David Scott Helmut, care a fost mogrul, dar Tava n-a fost. Cei dres, sahemțipo, scoac șansi, ca au tot saluri sahemțipo, iseti rogorț, Izraelia, anu cuela cartueli, em sa hurebote sa cartueli, iseti rogorț cuela ebreli, em sa hureba Izrael. O să fac asta, medii ceavra, ai dres, marta geunevit, ha, huti sad. Gata, mam, helmi cu atubi, gata. Sada, situa, blocave, nictavi, spleon, tau de baho, egri, arab. Situa, drugi, sunt ia. Cum e bit, modi, an ar șeile, bai, ci medie asta. Ide, tu vizahi, da. Democratia, sangreven, da, tu amiti, tu ide, tu vizahi, saertut, mag. Cătăm imartebași, monopolii eptăm imartebași. Zogadar, e genial. Pune brivi monopolii, alternative biar gătșnia. Israel, cu es, merovizactiro, canoni radganațariro, generire bada, distribuția unda, caiu cosmetici. Da, arape, da, formalura trogamos, da, amazit, toalsro, cuciabe. Ai problema e gari. Tore roicos, generire bi, scoate scoate obiecte bi, mincio de beli roicos, ramu de nime. Upe, scoana e rin tema e nime. Igrok open, miu credeva misa, ai imati datul. Da, tot ceva, da mi cere. Ai. Ma do beli va, ai, scoacer, ai, gondspelat gevene bi, ai la ze carga, ai șeng, zno problema, smert ma, canas, roma, ai sarceno, codexi, rialure, ce-ți codexi chiar are, codexi chiar, e sarceni, schourebis,
stilis șeșuara, anu chartvaloba qela kartvelis ro veravin vegar moishoros kartveli am kvepidan sadats ar unda igos. Gadevis sheni is isa deklaratsia to, isa petitsias davdevt ki. Modi ra deklaratsia davdevt. Ara emigrantebi am imushaebe. Me miumarte ro tviton sheimushao. Ai sheimushao. Ro ai sakhondo velodebit im qiris bolos. Siamonebi davichevta. Da gavasajorobt da qela kargi ikneba. Dato Chechenadze gaxta tribunas lideri da velodebi dato tribunas. Sai me va David Narmanias miumartav ra chemi uplebebis datsva tken kanonit gevalebat ai dges diskriminatsia kera ragats jojoxeti mogiqves sa informatsiebs veraketevne khalki da khla mashi gvitkhari da davikhurevit mogiqodeb David ai sheisavle ra es ar sheileba es eci tsalkhri qarshi tamashi da tavs mokhrova Narmania khuradghebiani katsia da egeti merobis periodchit gatslebit naklebit tankebit gatslebit naklebdorshi qvela merze bevli sakme gara me ai mouzodeb David Narmaniasas pizina Ivanishvilsas mogiqodeb obyektorebi unda viqot qvela naira aitse chagraven medias qvela medias chagraven ragatsa dozi da kha es chajoxetoba aitse da marta erti shemomtania denisa erti isa amkhrepi aris da tavs ide kai Narmanias emiki mandro chota corumpirebuli adamiani ro tve tsarmoidgiret veranair davas ver moigebdi am urchkhulebtan ra ai ofitsialurat kho Davids Senegis direktor rame majoritari deputatobis pirobebshi ramdergjerats is Milorava zalyan kargi kalbatoni iqo miumartavdi da svata shoris ra rotsa mimartavda rotsa ibrzvi amorchevlis interesebisvis es adamianebi gvertshi gidgebian ra da saertot deputatema unda gaithvalisino ro tavisi amorchevlebis interesebi daitsvan semekshi semeki mati elektroenergiit arts produktsias tkni arts arafes chvevlebrivi akhla zeda subagazia laparagi arapiri gamskhoeba an magaziashi ro adamiani gidis matsale dato davaptaro unda shevajebo pasiga sva ba ai magas geunebi batono David tavidan imdeni ilaparake magaze ekhe იცი რა არის პარალიზებული ჩემ დროში ნუ ჩაძვერი მაგრამეულები გა ყოველ შემთხვევაში ჩემზე მეზობლები იქნიათ სამჯერ ნაკლებს რაში ვახდევინებენ ჩვენს მაგაზე ჩვენ არაერთხელ გვაქვს აქ ნალაპარაკები რომ დისკრიმინაცია კაცო საწარმო დენი ყველგანი აფია ყველგან ჩვენს სამაგან მეტია და Bato, ce agrave, da, da, ai, băut, bibzolot, magito, bibzolot. Eta bibzolot, ai la fel zona bibzolot. Rad cum au unda, ai maga sunda radicalura, bibzolot, da, radicalura, ari, tu parlament, da, tu vei, da, albe, parlament, opoziția. Da, tu vei, democrația, da, ingreva, ar șeile, ba, ese, ar se boba, leu, tu liro, ai catastrofă, nu-i cum ar fi. Uprave, da, i hau, da, na ce ni ar gamu, da, ar fi. Da, velo, de, hau, hop, atare, reclama, da, ai, se leva, nimbe, cu ecole, ba, stomrat, bimașii, o trebuie să rustau și da, tavi, tavi, și lebe, smogui. Rațchdebuda, saptotat, sihe, pșida, rațchdeba. Da, gălătate.